Ეს პირველ რიგში და გვინდა დავწერთ პირველი კითხვა ასეთი როგორც ცნობილია პედაგოგთა პროფკავშირში დაპირისპირება კვლავ გრძელდება კაბადონ მანანა ღურჭუმელიძის მართველობის პერიოდიდან მოყოლებული ეს დაპირისპირება კლანებს შორის შეიძლება ითქვას ახლაც არ წყდება რა ხდება ამჟამად პედაგოგთა პროფკავშირში და ხომ არ შეიძლება ამ დაპირისპირებამ და ამ კრიზისმა საერთოდ გამოიწვიოს ამ ორგანიზაციის გაუქმება მოგესალმებით, თქვენთვის ყველასთვის ცნობილია საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის 2010 წლის 30 ოქტომბრის საარჩევნო ყრილობის სკანდალური ყრილობის დეტალები, ყრილობის შემდგომი პროვოკაციული ქმედებების, ჩემს მიმართ აგორებული ცრუბრალდებების dezinformațiis da organizațiaze განხორციელებული ზეწოლის შესახებ მოგაწოდებთ რამდენიმე ინფორმაციას. Ამასთანავე გამოვთქვა მზადყოფნას ყველა თქვენ შეკითხვას, რაოდენ წვავეც არ უნდა იყოს იგი, ვუპასუხებ სრული გულწრფელობით. Organizațiași și da da pirispireba grzeldeba, organizații erti gundi, eka cerkezișulis hemtsvanelobit, kurav agrzeleps destrukciul kmedebeps, es gundi imarteba ganetlebisa da mecnierebis saministros dabali rangis chinovnikebis mkhridan, romlebits 9 tvis ganmavlobashi ankhortsieleben zetsolas ganetlebis probkavshirze, svadasva ara kanonieri gzebit. Განათლების სა და მეცნიერების მინისტრი მიუხედავად ჩემს მიერ ჩატარებული კომპლექსური ღონისძიებებისა და მრავალი მცდელობისა არ თანამშრომლობს განათლების პროფკავშირთან. Მინისტრი არღვევს ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონის 26 მუხლის იმ პუნქტებს, რომელიც ითვალისწინებს პროფკავშირთან თანამშრომლობით დაგეგმოს მასწავლებელთა კვალიფიკაციის ასამაღლებლად ღონისძიებები. Აგრეთვე განსაზღვროს შრომითი ხელშეკრულების სავალდებულო პირობები. Ministris mkhridan gakhmaurebuli ignorirebis gamo ganatlebis probkavshiri verigebs monatsileobas ganatlebis reformashi agretve shromiti urtiertobis daregulirebis svadasva sakitkhebshi irgveva mastavlebelta shromiti uplebebi magalitat sajaro skolis direktorsa da mastavlebels shoris gaformebuli shromiti khelshekrulebis 959 brzanebidan ამოღებული არის ყველა ის დებულებები, რომელიც ითვალისწინებდა დირექტორის ინიციატივით მასწავლებელთან შრომითი ხელშეკრულების მოშლამდე ყველა გასავლელ პროცედურას. Რა თქმა უნდა, ჩვენ კვლავ ვცდილობთ შევინარჩუნოთ კონსტრუქციულობა, რათა მივაღწიოთ ურთიერთ პატივისცემაზე დაფუძნებულ ურთიერთ თანამშრომლობას. Კადომაია ცნობილია განათლების სამინისტროს პოზიცია, ისინი აცხადებენ, რომ როდესაც ინფონზე, როდესაც ორგანიზაციაში არის დაპირისპირება, ორგანიზაციას ვერ გაურკვევია ვინ არის რეალური თავმჯდომარე, შესაბამისად მინისტრის პოზიცია არის, რომ ის არ შეხვდეს არც ერთ მხარეს და როდესაც ეს პრობლემები მოგვარდება და არც ერთ მხარეს აღარ ექნება პრეტენზია და ყველა მხარეს შეთანხმდება ერთ კანდიდატურაზე, შემდეგ უკვე დაიწყებენ თქვენთან თანამშრომლობას. Რას პასუხობთ ამაზე? Არჩევნების ლეგიტიმურობის შესახებ თავიანთი კომენტარი უკვე გააკეთეს როგორც საჯარო განცხადებით, ასევე მისიის ანგარიშით უცხოელმა ექსპერტებმა. Საარჩევნო ყრილობას ესწრებოდა განათლების ინტერნაციონალის გენერალური მდივნის მთავარი კონსულტანტი გასტონ დელაჰეი, აგრეთვე ამერიკის მასწავლებელთა ფედერაციის საგარეო უფლებათა დეპარტამენტის უფროსი დევიდ დორნი, ჩვენ ევროკავშირის საელჩოს ადამიანთა უფლებების წარმომადგენელი ოლივერ რაიზნერი. Არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით მე მქონდა ამერიკის შეერთებული შტატის ელჩთან ორი შეხვედრა ერთი თვის განმავლობაში და მან აგრეთვე თავისი ინიციატივით მოიწვია საქართველოს ყველა სატელევიზიო არხი და განაცხადა, რომ ხარს უჭერს ლეგიტიმურ პრეზიდენტს და მოუწოდებს განათლების მინისტრს გადმოდგას ნაბიჯები თანამშრომლობის. რაც შეეხება შიდა დაპირისპირებას, ორგანიზაცია განათლების პროფკავშირი არის საერთაშორისო დემოკრატიული დამოუკიდებელი ორგანიზაცია და შიდა საქმიანობასა და დაპირისპირებაში მინისტრს არ აქვს ჩარევის უფლება.
Socialul Xelși, orietas tertmetitlis, mimdinaretlis, șuid martas, internet guard, YouTube zen, am dulat gavcelda video masala. Es video gada rebuliaris sa prezident o vadam deli arcevne biscin, me mașin mușa obdi, o zdame tormete sa džaru scola și matematicis masavle bulat. Radkma unda, ce mi-am hridan, argan horciele bula, s-a stavlo procesis politizire baradgan es iqo arda degebis periodchi tumtsa me vatskhadeb tamamad rom es amas ver davarkmev provokatsias da chemi pirovnebis diskreditatsias radgan me var sazogadoebis tsevri chemi kveqnis mokhalake sargeblob sakartvelos konstitutsiis khmis uplebit da absoluturi upleba mkonda mkhari damejira chems mier rcheuli gaert partiuli gaertianebisatvis agre თვე მინდა აღვნიშნო რომ სამი წლის წინ ნამდვილად არ ვაპირებდი საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის პრეზიდენტობას და ამ ლექსების გამოთქმით კარიერული წინსვლა ჩემ მიზანს არ წარმოადგენდა. Minda aghnishno chveni tsdebis tanakhmat probkavshiri aris sazogadoebrivi gaertianeba igi arkmnis da artsevriandeba artsert politikur gaertianebashi aramed aris damoukidebeli da angarishvaldebuli aris mkholot tsevrebis mimart da ara romelime partiis tsinashe რაც შეეხება ფინანსურ საკითხს, ორგანიზაციის ფინანსურ საკითხს, იყო საუბარი მანანა ღურჭუმელიძის მმართველობის პერიოდში არსებულ სერიოზულ ფინანსურ დარღვევებთან დაკავშირებით, რასაც სერიოზული სკანდალების მოყვა არ მხოლოდ პრესაში. თქვენ თუ არ ცდები ჩაატარეთ აუდიტი წინა წლების საქმიანობის შესწავლის მიზნით, რა დაასრულა თუ არა აუდიტმა მუშაობა და რა გამოიკვეთა რა დარღვევებზე არის საუბარი? Organizația și moțiul cu de damouchi de beli auditi, romelmați și amut ma ertit lis pinanse bis moțraoba, orietas atit lis pirvelian ridan, orietas tertmetit lis pirvelian ramte. Radkma unda darghovebi araghmochnda, radgan maisis tveshi ukve agretve damoukidebeli auditis mkhridan iqo chatarebuli mushaoba da mis dasknashi rogorts fikrobt aris absoluturat gatetrebuli da gastorebuli qela darghova. Anu darghovebi amjamat ar daufiksirebiat. Da თვითონ აი თქვენს ფინანსურ მდგომარეობასთან დაკავშირებით გვაინტერესებს ძალიან, იმიტომ რომ ქალბატონ მანანა ბოლო პერიოდში უკვე ამბობდა რომ ძიმე მდგომარეობა შეექმნა ორგანიზაციას, რადგანაც განათლების მინისტრის მეშვეობით პედაგოგები, გაწევრიანებული პედაგოგები ვეღარ რიცხავდნენ საწევროებს. თუ არსებობს ისევე ეს პრობლემა, ან როგორ მოაგვარით? Uprecedentul შემთხვევაა საქართველოში, 9 თვეა უკვე განათლების პროფკავშირი კრიზისშია. Arsruldeba ministris oriatas ati tlis, ozda ati noembris mimartva. Sadat saubaria, sajaroskolis direktorebma, kanon deblobastan shesabamisobashi, unda moiqvanon profesiul kavshirshi, gatsevrianebisa da satsevro anaritskhebis gadaritskhvastan dakavshirebit arsebuli praktika. Am mimartvas aks formaluri khasiati, radgan chven gvaqs 500-amde khelshekruleba gaformebuli sajaroskolis direktorebtan. Tumtsa khelshekrulebis pirobebi arsruldeba, resurscentrebi direktivebs adleven skolis direktorebs rom aritanamshromlon ganatlebis probkavshirshi. Dges probkavshiri aris krizisshi. Iqo nashti byudzhetshi
ჩემი დაპირისპირებული მხარე ამ ბოლო დროს ახალ ბრალდებას მიყენებს თანხების არამიზნობრივ ხარჯვასთან დაკავშირებით და მე მოგახსენებთ რომ არსებობს დებულება ბიუჯეტის პროექტის შედგენის, წარდგენისა და დამტკიცების შესახებ. ამ დებულების თანახმად ფინანსური წლის დაწყებამდე 3 თვით ადრე ვიცე-პრეზიდენტმა ფინანსურ საკითხებში უნდა წარადგინოს აღმასრულებელი საბჭოს წინაშე პროგრამული ბიუჯეტი, ხოლო შემდეგ ახალი წლის დაწყების შემდეგ ეს უნდა დამტკიცებულიყო. ჩემს არჩევამდე 1 თვით ადრე ვიცე-პრეზიდენტს ფინანსურ საკითხებში ბიუჯეტის პროექტი არ წარუდგენია აღმასრულებელი საბჭოსთვის. ეს ქალბატონი დღეს ეგრეთ წოდებულ ოპოზიციაშია, ხოლო ჩვენ იგივე დებულების თანახმად განსაკუთრებულ მდგომარეობაში ბიუჯეტის დაუმტკიცებლობის შემთხვევაში გვაქვს უფლება განკარგოთ წინა წლის ბიუჯეტის 1/12 და ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ აი ამ თანხებს ხარჯავთ. აგრეთვე გვაქვს გამზადებული პროექტი პირისპირ წევრებთან. ჩვენ ვართ განათლების ინტერნაციონალის წევრი ორგანიზაცია. განათლების ინტერნაციონალი მსოფლიოს 159 ქვეყანას აწევრიანებს და განათლების ინტერნაციონალის მხრიდან გვაქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა, დახმარება, დაგვიფინანსეს პროექტი, რომლის მიხედვითაც ჩვენ უკვე თავისუფლად შევძლებთ წევრებთან მისვლას და სხვადასხვა ღონისძიებების ჩატარებას. შეიძლება რეგიონებს, რეგიონალური წარმომადგენლების პოზიცია არის საინტერესო, ანუ იქაც ასეთ დაპირისპირებაა და ორად არის გაყოფილი რეგიონებში პედაგოგთა პროფკავშირის წევრები. დიახ. ჩემს წინააღმდეგ არის გუნდი, რომელთა ძირითადი ნაწილი წარმოადგენს რაიონის თავმჯდომარეებს, პროფკავშირის თავმჯდომარეებს. რა თქმა უნდა, ისინი ბოიკოტის რეჟიმში იმყოფებიან და ჩვენ არ გვეკონტაქტებიან მხოლოდ და მხოლოდ დეზინფორმაციას ავრცელებენ მასობრივი ინფორმაციის საშუალებით. მათ მორიგი თავიანთი ქმედება განახორციელეს, როდესაც ჩვენ ოფისში გვყავდა უცხოელი სტუმრები. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის ავტორი, ამერიკის მასწავლებელთა ფედერაციიდან ქალბატონი შენონ ლედერერი და აგრეთვე ამერიკის შეერთებული შტატების გაერთიანებული პროფკავშირის იურიდიული დეპარტამენტის უფროსი. მათ იცოდნენ, მე არ ვიმყოფებოდი იმ პერიოდში ოფისში და მაინც დაგეგმეს და განახორციელეს თავიანთი პროვოკაციული ქმედება. მე კი ჩამომართვეს უფლება მიმეცა საპასუხო კომენტარი ჟურნალისტებისათვის. მადლობთ, დიდი მადლობა.